საჩხერის რაიონის სოფელ კორბოულში მცხოვრებ კილაძეების ოჯახს ხანძრის შედეგად სახლი და დამხმარე ნაგებობები დაიწვა. ხანძარი ეზოში დანთებული ცეცხლის გაძლიერებამ გამოიწვია. შემთხვევის ადგილზე მისულმა სახანძრო სამსახურმა ხანძრის ლოკალიზება მოახერხა. დაზარალებული ოჯახი სოფლის რწმუნებულმა მოინახულა და დახმარებას დაპირდა. სახლი იყო ბოსელის სათავსო, საღორე და ასეთ რაღაცეები. სახანძრო თუ მოვიდა დროზე? სახანძრო ასე თუ ისეა დასამდურია თქოს, იმიტომ რომ შორს არის საჩხერიდან სუპადინერი ხამოსავლელი. როგორ დავდეკეთ მოვიდა. იქ იყო საშიშვება რომ სხვა იმასაც გადადებოდა, სხვა ნაგებობასაც გადადებოდა და ის გავაკეთე ჩვენ რომ სხვა ნაგებობას არ გადადებოდა და რაღაც წვრილფეხი ცხოველი არ დახოცებულიყო მოსახლე.